მოგესალმებით კოლეგებო, ბატონო მინისტრო. Ძალიან ადეკვატური პასუხი გაგვეცით, როცა დამატებითი დაზუსტება იყო კითხვების და შეგიძლებიათ პირდაპირ ყველა კითხვას უპასუხოთ დამაჯერებლად და თავაწეული. დიდი მადლობა. ეხლა თქვენი მხრიდან მინდა გადავხედო ერთ რამეს. აქ ბევრი ჩვენი კოლეგები გამოდიოდნენ და კითხვებს სვამდნენ ისეთ, რომელიც შეიძლება ზოგი მისაღები იყოს, ზოგი არ იყო მისაღები, მაგრამ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ ზოგიერთ ჩვენს კოლეგებს აქვს ვალდებულება, ზოგს აქვს დავალება, ზოგი მომავალზე ფიქრობს, ზოგი კი ამ 30 წლის განმავლობაში ჩამოუყალიბდა მას თავისი ხედვა გამომდინარე ქვეყანაში იდეოლოგიის არყოფნით. არ იყო ისე ჩამოყალიბებული ეს 30 წელი იდეოლოგია და ამან განაპირობა ზოგიერთი ფიქრობს ასე. მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს ჩვენი კოლეგები ჩვეულებრივ ცხოვრებაში ნორმალური ხალხია და ძალიან კარგია. ისინი კარგი ხალხი არიან. მიუხედავად ამისა, რაც მე ჩამოვთვალე. ეს ვალდებულებები, ეს დავალებები, ეს თავიანთი ცხოვრების მომავალზე ფიქრი, ამან განაპირობა ის კითხვები, რომელიც შეიძლება და ბევრ ნაწილში დამაზიანებელია ჩვენ ქვეყნისთვის. ეხლა მე მინდოდა შემეხსენებინა თქვენთვის, რა მდგომარეობაშია დღეს საქართველო, რა სიტუაციაა ქვეყანაში. იმიტომ რომ თქვენ მოგიწიათ მინისტრობა იმ პერიოდში, სადაც დანისწრზე უნდა იაროს ქვეყანა, რომ აქ სიმშვიდე იყოს. უარესი მდგომარეობაც იყო 30-25 წლის უკან და მე მახსენდება ის წყინვალე დიპლომატები, რომელიც თქვენი წინამორბედები იყო ალექსანდრე ჩიკვაიძის სახით. უბრწყინვალესი დიპლომატები. რასაც მე მოგახსენებთ ეხლა ბევრ ნაწილში, შეიძლება თქვენ და დარწმუნებული ვარ, ჩემზე უფრო მეტი იცით. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენც ვიცით ეს, მაგრამ ვალდებულება გააკეთოთ როგორც საკარიერო საქმე და მინისტრი თქვენ მხარეს არის. ამიტომ მე ამ საკითხებს გვერდის ავლის გალეშე მოგახსენებ დღეს. ევროკავშირის ქვეყნები და მათი ზოგიერთი აქტიური წარმომადგენლები დემოკრატიის ყალბილ ზუნგების დახმარებით უხეშად ცდილობენ შემოგვაჩვეჩონ თავიანთი ქვეყნისის აქტუალური და მრავლის მომტანი, მაგრამ ჩვენი ქვეყნისის საშიშროების მოცველი დღის წესრიგი, რომელიც არამარტო მათ ჭეშმარიტ ზრახვებს, არამედ საქართველოსა და ქართველი ხალხის მიმართ რეალურ დამამცირებელ დამოკიდებულებას ასახავს. და ამას დავასრულებთ ყველაფერს. დასავლეთი პარტნიორების გარკვეული ნაწილი პირდაპირ მიგვითითებს, რომ ჩვენი სასამართლოს მიერ გასამართლებული და დამნაშავედ ცნობილი ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი პოლიტპატიმარია. ხო, მის მიერ გაცემული დანაშაულებრივი ბრძანებების შემსრულებები კი ციხის ჯალათები, პატიმრების მწამებლები, სახელმწიფო ბიუჯეტის ქურდები და სხვები ასევე პოლიტპატიმრები არიან. ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა ესეც არ გვაკმარეს და დამნაშავეები, რომლებიც სახელმწიფო ბიუჯეტის ან შეიარაღებული ძალების ძართვით მილიარდები იშოვეს, ან იყვნენ მონაწილეები იმ დანაშაულებრივ ქმედებებში, რომელსაც წინახელისუფლება ჩადიოდა, ვიზეც საქართველოს სასამართლოს უკვე გამოტანილი აქვს გამამტყუნებელი განაჩენი, მაღალ თანამდებებზე დანიშნეს. და ზოგიერთს კი ბიზნესმენის პოლიდემნილი სტატუსი მიანიჭა. ხოლო რაც შეეხება მას ეს ტრადიციას საქართველოში და წრიულმა თანამდებობის პირებისა, საუბარი ზედმეტია. მოკლედ პირდაპირ გვეუბნებიან ზოგიერთი წარმომადგენელები, რომ დემოკრატია
და ადამიანთა უფლებები, პოლიტ სტატუსი და ოლიგარქია ისაა, ვისაც ჩვენ ვიტყვით და აქტუალურია მაშინ, როდესაც ეს ჩვენ გვინდა. მისი მაგალითი არის აი ეს ამ ბოლო პერიოდის, რასაც ჩვენ ხედავთ. ქართულმა ხალხმა სამჯერ ბოლო პერიოდში 2012, 2016, 2020 წლებში საპარლამენტო არჩევნებში და მათ პერიოდში იყო ორჯერ საპრეზიდენტო არჩევნები და ადგილობრივი არჩევნები უარი უთხრა, დაამარცხა დასავლელი პარტნიორების მიერ ლობირებული ყოფილი დამნაშავე სააკაშვილის რეჟიმი და დაანახა, რომ ქართველი ხალხი არ დაუშვებს ბოროტებას, ბოროტების გავრცელებას საქართველოში. მაგრამ სამწუხაროდ ნათლად გამოჩნდა, რომ ჩვენი ევროპელი ზოგიერთი პარტნიორების წარმომადგენლები მათ აშკარად ეს სიმპატიურებად წინა ავტორიტარული მართველობა თავისი პოლიტიკური სპექტრით, რომელიც 9 წლის განმავლობაში ზოგჯერ და მრავალჯერ ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ უსიტყვოდ უსრულებდნენ მათ სხვადასხვა მითითებებს და ამ პრივილეგიებს და ექსკლუზიობის დაბრუნების სურვილით დღესაც ისინი მზად არიან ყველა ხერხით მასშტაბით არეულობა რევოლუციით, რევოლუციის სცენარით დაიბრუნონ ეს, რაც მათ ჰქონდათ. ხოლო ხალხი, ქართველი ხალხის უმრავლესობის მიერ არჩეულ ხელისუფლებას, ზოგიერთი საპარლამენტო პოლიტიკურ პარტიას, ისინი თავისიანად, მათ შორის ხელისუფლებას, თავისიანად არ მიიჩნევენ. თქვენ არ მიგიჩნევენ თავისიანად. ჟჯიან ამ პარტიას კიდევ იმიტომ, რომ ეს პოლიტიკური პარტიები და უმრავლესობა ცდილობენ ქართული სახელმწიფოს ინტერესები მათი დირექტივებზე მაღლა დააყენონ. დასჯა იყო, აბა რა იყო? კანდიდატის სტატუსის არ მიიჭება. ჯერის კანდიდატის სტატუსი რა არის? მაგრამ მაინც იჯება არამარტო ხელისუფლება, ქართული სახელმწიფო და ქართველი ხალხი. აი ამით ჩვენ გესმის და ვხედავთ, რომ თვით ევროპელებიც არ არიან თვითონაც დამოუკიდებლები თავიანთი გადაწყვეტილების მიღებაში. იძულებული არიან გაითვალისწინონ სხვა ქვეყნის, სახელს არ დავახმარებ, როგორც ჩვენ ვითვალისწინებთ, მაგრამ ყველაფერს, მათ შორის რეკომენდაციებსაც საზღვარი არ აქვს. მაგალითად, მინდა მოვიყვანო ევროპელი პარტნიორების რეკომენდაცია ტირე კანონი გენერალური პროკურორის დანიშნვის წესის შესახებ, რომელიც პირველი მოსმებით გავიდა პარლამენტში და მეც მამივეცი 18 ოქტომბერს. ხას უსვამ პირველი მოსმენით, რადგან ის ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია, თუ ასე დარჩა. წინ არის მეორე მოსმენა. ფიქრობ, რაღაცეები უნდა შეიცვალოს. სხვანაირად ამ კანონს ჩვენ ხმას არ მივცემ და დარწმუნებული ვარ, უმრავლესობაშიც მოიძებნება ხალხი, რომელიც ამ კანონს ხმას არ მივცემ. და კიდევ მრავალი მაგალითები მინდა შეგახსენოთ. კოჰაბიტაციის თემა, ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის არჩევის თემა და შედეგები რად მივიღეთ. სახალხო დამცველის არჩევის ახალი წესი, შარლ მიშელის ანტიკონსტიტუციური შეთანხმება, პრეზიდენტის იძულება კრიმინალური კრიმინალების შეწყალებაზე. ხომ იყო ეს? იძულება იყო. ანტიდისკრიმინაციური კანონის მიღება, გეი აღლუმების ჩატარების ვალდებულება, ან ხელი არ შეშლა, რომელიც წინამდეგია სულიერად ჩვენი ხალხის და ჩვენი ადათის წესი. იმ 12 პუნქტიანი შეურაცხყოფელი რეკომენდაციების შესრულების მოთხოვნა ჩვენი ქვეყნისთვის იქნებოდა, რო არა თქვენი შემართება, კატასტროფის მომტანი იქნებოდა მეორე ფრონტის გახსნა. და ბევრი კიდევ სხვა რამ არის. ეგ რა არის? სუვერენიტეტზე ხელყოფა არ არის? ყველაფერი ამის ფონზე
თქვენ ხელისუფლება ხო არ გიფიქრიათ ან მინიშნება გაკეთებიათ მათთვის ვინც ასეთ დირექტივებს იძლევა ან მიანიშნოთ კიდევაც როგორც ამას ასე ოსტატურად აკეთებენ ჩვენი მეზობელი ქვეყნის პირველი პირები მიუხედავად ისინა ზოგიერთი ნატოს წევრი ქვეყანაა თავიანთ სასარგებლოდ გვიღირს რომ ასეთი გაერთიანებისთვის ასეთ თავგანწირული სწრაფა რომელიც ასეთ კაბალურ მოთხოვნებს ვიყენებს და ცდილობს თავიანთი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე ისეთი ცხოვრების წესი დანერგოს რადაც ჩვენი ქვეყნის ინტერესები უგულვებელყოფილი იქნება ნებაყოფლობით ხომ არ მივაქანებ ჩვენ ქვეყანას რომელიც სერიოზულ ზიანს მიაყენებს იდენტობას ჩვენი ქვეყნის იდენტობას რომელსაც საუკუნეების მანძილზე მილიონობით ასიათასობით ჩვენი წინაპარი შეეწირა გვართმევდნენ ჩვენი თაობის ძალისხმევით იმ თავისუფლებას რომელიც ჩვენ ამ ბოლო თაობამ მოიპოვა საბჭოთა კავშირში შექმნილი სიტუაციიდან გამომდინარე 92 წელს და ღვთის წყალობით მართლა მიიღეთ ჩვენ დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი 92 წელს და ეს არის დიდი მონაპოვარი რომელსაც ჩვენ უნდა გავუფრთხილდეთ ეხლა რამოდენმე საკითხი რომელიც თქვენმა უწყება ვფიქრობ გაითვალისწინოს ჩვენი ევროპისკენ მისწრაფება იყო პირველ რიგში ის თავისუფლება რა დემოკრატია რასაც ჩვენ ევროპაში ვხედავთ ეს არის ჩვენი ხალხის მისწრაფება და ის ჩვენი მართლმსაჯულო პარტნიორები რომელიც გულწრფელად უნდათ ეს მათთან ერთად ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ იმისათვის რომ ეს ჩვენ გარეთ არ დაბეჭდეთ გადავდგათ ისეთი ნაბიჯები რომლის გადადგმაც აუცილებელია რათა მტერიც და მოყვარეთ ჩვენი ქვეყნის საჭიროებისთვის გამოვიყენოთ როგორც ამას აკეთებენ ჩვენი ზოგიერთი მეზობლები ეხლა რა მინდოდა კიდევ ერთი ეს არის პირდაპირი დიალოგი 98 წლამდე ბაგავში და ის ჩამოდიოდნენ საქართველოში და თითქმის მიყვანილი იყო საკითხი იმ კონფედერაციაზე რომელიც დღეს ჩვენ საოცნებო გვაქვს და ეს ჩაშალეს ზუსტად იმან ვინც დღეს ებრძვის საქართველოს კიდევ ერთი რამ ელჩებზე ორიოდის სიტყვით დიდი რეზერვი გაქვთ თქვენ ელჩი მარტო ცოდნა კი არ არის პოლიტიკის და საერთაშორისო ურთიერთობების ამას ემატება ქართულ ელჩებს იქ ქართველი კაცის სულისკვეთება და ინტერესი რომელმაც ბევრი რამ შეიძლება გააკეთოს ერთ-ერთი მთავარი რამ მინდა ხაზი გავუსვა თქვენს გამოსვლაში რომ ეს ფორმატი საქართველო აზერბაიჯანი სომხეთი უმნიშვნელოვანესია და თუ აქ იქნება წინსვლა მე ვფიქრობ რომ მაშინ საქართველო თავის ადგილს დაიკავებს ამიერკავკასიაში და ეს იქნება დიდი გამარჯვება და ბოლოს ჩვენი მიზანია საქართველოს გაერთიანება და კეთილდღეობა ეს არის ჩვენი მიზანი დიდი მადლობა